შინაგან საქმეთა სამინისტრო, კერძოდ 112-ის დეპარტამენტი, მოსახლეობას თაოზობს ევაკუატორებით დახმარების სერვის, რომელიც გულისხმობს ერთ ნომრის პრინციპით 112-ზე დარეკვით მოქალაქეებს შეუძლიათ მიიღონ მაღალი ხარისხის ოპერატიული დახმარება. მნიშვნელოვანია ის, რომ ბაზარზე არსებულ სხვა ფასებთან შედარებით თაოზობთ 50%-ით ნაკლებ ფას. ასევე ათვლა იწყება ევაკუატორების ადგილზე მისვლიდან. ასევე მნიშვნელოვანია, რომ მოეწყო ინფრასტრუქტურა. აქ ის პრობლემა, რომელიც ადრე არსებობდა, იკარგებოდა სხვადასხვა ნივთები და სხვადასხვა პრობლემები ჰქონდათ მოქალაქეებს, ეს აბსოლუტურად გამოსწორდა და მოიჭრა. მოეწყო შესაბამისი საფარი, დაცულობის მხრივ ინფრასტრუქტურა განვითარდა და თქვენ ხედავთ, რომ განთავსებულია სხვადასხვა სათვალთვალო კამერები, რომელიც 24 საათიან მონიტორინგს უწევს, რათა დაცული იყოს ის მანქანები, რომელიც იქნება გადაადგილებული ჩვენ სადგურზე. როგორც მოგიხსენებათ, შინაგან საქმეთა სამინისტროს 112-ის დეპარტამენტი მოსახლეობას ქალაქის მასშტაბით თავაზობს ახალ სერვისს, რომელიც გამოიხატება ევაკუატორებით დახმარების სერვისში. ჩვენ უახლოესი ტექნიკა შემოვიყვანეთ ამ მომსახურებასთან დაკავშირებით, რაც გამოიხატება იმაში, რომ ყავს სამი ტიპის ევაკუატორები, რომლებსაც შეუძლიათ ნებისმიერი სახის მომსახურება გაუწიოს მოსახლეობას. ასევე მოგახსენებთ ტარიფებთან დაკავშირებით, ხელმისაწვდომია ჩვენი სერვისი, რომელიც განისაზღვრება გამოძახება 30 ლარი, შემდგომ ქალაქის მასშტაბით მინიმალური გადასახდელი კილომეტრი 2 ლარი, ხოლო ქალაქ თბილისის ფარგლებს გარეთ ნებისმიერ მანძილზე ტარიფი შეადგენს კილომეტრზე 1 ლარს.